ეს დღეები იმიტომ არჩან ვარ, რომ ტუჩს ვიშლი. ძალიან აღარ მომწონს ესეთი მოცულობით დიდი ტუჩი და აღარც არის მოდაში, რომ ძალიან დიდი ტუჩები. მოდას თავი გავანებოთ, მე თვითონ აღარ მომწონს რა და ზედა ტუჩი მაინც მეჩვენებოდა, სარკეში რო ვიყურებოდი, რომ ცოტა ესეთი რაღაც, ანუ მაინც ისე იყო, დიდი იყო და გადავწყვიტე რომ დავიშალო, ხო და ანუ ჩალაბჯებული მაქვს, ხედეთ. ანუ ძალიან მწარე იყო. კიდევ მაქვს ცოტათი დასაშლელი, ეხლა დასიებული მაქვს და ზოგადად ზუსტად გამშლელს იკეთებ, სივდება ტუჩი საკმაოდ და არ შეიმჩნია და აი ამ პროცესში ვარ, იმიტომ რომ იქითვეში რომ მაქვს ძალიან ბევრი ღონისძიება დაგეგმილი, სხვათა შორის პარასკევს რუსთავში ვიხსნებით, წესით ვიხსნებით, იმიტომ რომ პროდუქციაზე ვართ ორიენტირებული. ფასდაკლება რო ქონდა ძალიან ამოგვეწურა პროდუქცია და სულ ამ პრობლემა გვაქვს სხვათა შორის და ამ ის გამოვასწორეთ, იმიტომ რომ მივხვდით იმას, რომ ყოველდღიურად გვემატება როგორც სტენდებზე მეგობრებო, ასევე ონლაინ შეკვეთები და ქარხანასთან მოვილაპარაკეთ და ძალიან დიდი შეკვეთები გავაკეთეთ, შესაბამისად ამის პრობლემა არ იქნება. აი მზის განძარცავი წავისვი ეხლა და ძალიან მრცხვენია ხოლმე. წაისვიდე? ძალიან მრცხვენია ხოლმე, რომ ვისვენ ხოლმე ვიდეოში და არ გვაქვს და წესით ორშაბათს ჩამოფრენა უწერია და ჩამოფრინდება და უკვე შეგვეძლება ასევე სტენდი უნდა გაკეთდეს რუსთავში ხუთშაბათს ღამე დაიდგმება და თუ ყველაფერი კარგად იქნება, პარასკევს ან შაბათს გაიხსნება თამოსკინის სტენდი რუსთავში. გორში რაც შეეხება, გორში გაიხსნება აპრილში ჩვენ ყოველთვის ვაკანსიებს ვდებთ მეგობრებო ჯობ ჯიზე, რო იცოდეთ და მე სხვათა შორის დავთვალავ კიდეც, რომ დაიდოთ ხო რა გორის ვაკანსია, ძალიან კარგი პირობები გვაქვს, კარგი პროცენტიც გვაქვს, ნახავთ ყველაფერს, როდესაც ვაკანსია დაიდება, ყველაფერი არის ძალიან დეტალურად და დაწვრილებით დაწერილი. მთავარი არის, რომ გამოაგზავნოთ CV და პირადში არ მომწეროთ, იმიტომ რომ მერე მთელი გუნდი მუშაობს ამაზე და ბოლოს შიდა სამზარეულოა ეს, მაგრამ დავიჯერეთ, რომ ძალიან გამიხარდება სტაბილური ადამიანი, მოსიყვარულე იმ მხრივ, რომ ეყვარება ჩემი კომპანია, მე როგორც მიყვარს ჩემი 25 თანამშრომელი და ოჯახის წევრად ვთვლი და ძალიან დიდ გუნდად ვთვლი და როგორ აგიხსნათ, ჩემთვის მნიშვნელოვანი არის სტაბილური ადამიანი, როგორც კომპანიაში, ასევე გარშემო, სამეგობროშიც. ეხლა მივდივარ, უნდა ვნახო ჩემ ზედა ტუჩი როგორ მაქვს დაშლილი კიდე და შესიებულია და ეხლა მაინც შეიძლება ესე არ ჩანს დაცხრომა და დაშლა და თუ რამე დასაშლელია კიდე დავიშლი. მერე დაშლიდან თუ ავცდები, ორ კვირაში უნდა გავიკეთო ტუჩი. სივადე, ოღონდ როგორ იცით, მინდა ძალიან დამჯდარი ტუჩი. ანუ საერთოდ მოცულობა რო არ ქონდეს და პატარა რო იყოს. ხო, პატარა რო იყოს, იმიტომ რომ აღარც მოდაში არის, აღარც ლამაზი არის და მირჩევნია რომ აი ესეთი ლამაზი. და კიდე ადრე იყო უფრო ლამაზი, დაბალი ლამაზი ტუჩები, თავის ტუჩი არ უნდა გაგეკეთებინა. ხედავთ, მართალია ჩემი შვილი. ხო, სხვათა შორის ეხა ეს რა მოსატანია, მაგრამ ყველა კრემ anti-age-ზე დამატენი იმპულსი ესეთი კოვზები, კრემის დასასმელი კოვზები იდება. ეს რაღაც ძალიან ესეთი ნიუანსები, მაინც გითხარით. და რაც შეეხება ჩემ ჩანთას, თამოსკინის ჩანთას, რატო გასაწმენდია. მაგარი გასაწმენდია. ტუჩსაცხები უსვია და იმიტომ არ ვარჩიე ეკო ტყავი ეს ხარისხი, იმიტომ რომ საწმენად არის ძალიან ადვილი. ეხლა პომადებს მოვაშორებ იმით მიცერალურით, დანარჩენს კიდე ჩვეულებრივად შეგვიძლია ყლუდი გავწმენდოთ და საერთოდ ახალ-ახალი იქნება. თუ შეგეჩნევიათ რომ დედიკომ ყურები გაიყვრიტა. ხო, ყურები გავიხრიტე და სხვათა შორის ჩემი ქმარი ვერ ეგუება რაღაც მიუცხოება, იმიტომ რომ მე ზოგადად აი თუ დააკვირდები და დამაკვირდები არ მიყვარს სამკაულები. მხოლოდ და მხოლოდ საათი არის ჩემი ესეთი სადა ძირითადი სამკაული და თუ რაღაც კვირეულზე ვარ ან რაღაც ღონისძიებაზე ვარ, მაშინ უნდა გამეკეთებინა. შარშან ვენეციაში წავიყე ფესტივალზე საყურე, მაგრამ შეხურცებული მქონდა ერთი მხარე ყური და ვერ გავიხრიტე. შესაბამისად, ეხლა სანამ წავიდოდით ჩვენებებზე, გავიხრიტე. სულ სამზე წინ ძალიან ბევრი გეგმები მაქვს და ამიტომ მჭირდება ყურე მქონდეს გახვედილი. წავედით. დღეს არის და ხვალ ჩემი შვილების დღე, მაგრამ მე თავი უნდა დავიკვანო, მოვიწესრიგო და ტუჩი განიღო და მერე მოვალ და გაგასეირნებ, შენ და მაქსიმუსაც. მიყვართ. აი ცუდი ამინდია რა და ვნახოთ სადაც მოვახერხებთ. თუ კარგი ამინდი იქნება, ჯიმში წავალ. ხო, მაგრამ მშვიდობიან დღეს გისურვებთ. ღამის 5 საათია, მეცადინეობ, ხვალ უნდა ჩავაბარო. პირველი კლასის პროგრამას გავდივარ. სხვათა შორის გამიადვილდა ინგლისური ეხლა უფრო ვიდრე ზაფხულში, უფრო ადვილად შემიძლია საუბარი, თამამად შემიძლია რაღაცეები ვისაუბრო. ყოველთვის შეხვედრებზე უკათ დამყავს უკვე არის ჩემი მენეჯერიც, ჩემი თარჯიმანიც. ფოტოგრაფიც და როდესაც მე გუშინ წისვი მქონდა ჩემს იტალიელ მენეჯერთან და მაინც შემებურად ვლაპარაკობ ინგლისურად ვეჭვები საუბარში არ ვაცდი ადამიანს და ვფიქრობ იმას, რომ გამომივა აუცილებლად, რომ იმ დონემდე ვისაუბრებ, რომ აღარ დავფიქრდები ამ სიტყვის მერე რა უნდა ვთქვა. იცით, მთავარი არის მოვინდომოთ და ვისწავლით. აი მაგალითად შემიძლია ახლა საუბარი, იმას აღარ ვიტყვი მერე მარტო thank you, good, nice meet you. მაგრამ ამასაც კარგად ვიძახი მგონი, ასე თუ ისე. I found their Georgian brands, Tamo Skin and Tamo Cosmetics. აი ამასაც ვერ ვიძახდი ჯერად, მე ვიცი ის კინოფესტივალზე რომ ვიყავი, ამასაც ისე ნერვიულობდი როგორ მეთქვა. ხო და მაშინ რაღაც სიტყვები დავიზეპირე რა. ისე დაწერილი მქონდა დავიზეპირე. ხო და ეხლა უკვე შინაარსობრივად ვსწავლობ, მივყვები. არის ხოლმე დღეები, მეცადინეობ და საერთოდ მოვიწვება რა ვიცი მეცადინე და მერე ესე ვირტყავ თავში, რომ ანუ დებილი ხარ თამო, დებილი ხარ. აი როგორ არ მართვის მოწმობა ვისწავლე ხალხო, თეორია ვისწავლე სამ დღეში და პირველივე იმაში გავედი. როგორ შეიძლება რომ ვერ შევიდეს ტვინში, იცი, ვერ ძალიან რთულია, აი ძალიან რთულია დედას საქმეში ძალიან რთულია და არ ვიცი, ვისაც გიყვართ და ენებს ასე ადვილად ითვისებთ, აი თქვენ ხართ ძალიან მაგრები, აი მართლა რა და არა უშავს, ამასაც ვისწავლი. იმედი მაქვს, ვარ მონდომებული რა და არა ერთხელ თუ არ გამომივა, მეორეჯერ გამომივა, მესამეჯერ გამომივა და რაღაცა ბაზას მაინც მივაღწევ, რომ წინადადება რაღაცა სწორედ მაინც ვთქვა და გამართულად მაინც ვთქვა და დაცინვით ვიცი რომ დამცინებთ. სადაც არ უნდა მოხვდე კიდე და სადაც არ უნდა რაღაცა ვილაპარაკო, ერთს გეტყვით, რომ მე ყოველთვის ვილაპარაკებ, რაც შემიძლია და რაც არ შემიძლია, ყოველთვის ვისაუბრებ რა ინგლისურიც მეცოდინება, იმიტომ რომ მე უნდა სიჩუმე არ შემიძლია, როცა ჩემ პროდუქტს ეხება, ჩემ თავს ეხება საქმე და რაღაც ხო, აუცილებლად მინდა რომ მე ვისაუბრო და მერე ვიჭედები ხოლმე. ვიწყებ და ვიჭედები და მერე სულ კოსე მიშველე. მაგრამ არა უშავს. სხვათა შორის ეს კომპლექსი ძალიან დიდი ხანია გადავლახე, როგორც პატაკრის და პატაკრის ოპერაციას ჯერ ვერ ვიკეთებ, მაგრამ სტამბოლში აუცილებლად გავიკეთებ. ეხლა იმდენი გეგმები მაქვს, რომ ფიზიკურად ვერ ჩავწვევი..